2005 წელში მივაღწიეთ იმას, რომ საქართველოში დაგვეწყო, გამოგვიშვა რეულები, ოთოც 10,000 დოლარით. შემდეგ მუშაობდით, კონკურენცია ბაზარზე დიდი იყო, უცხოეთ იქ ყველა გვიჭირდა და მაინც გული არ გავიტეხეთ და ვეცადეთ, რომ გაფართოებულიყავით და 2015 წელში შემდეგ გაფართოვდით კიდევ, თანამედროვე დანადგარი შემოვიტანეთ, კომბაინი, რომელიც თითქმის ავტომატიზირებულია და ძალიან კარგია და კარგად გამომდგარი დანადგარია და მის შემდეგ უფრო კარგი და უფრო ხარისხიანი სამმება დავიწყეთ. ქაღალდი ვიცით, რომ უკვე დიდი ხანია საქართველოში არ ეწარმოება. ამიტომ ძირითადი მეული ქაღალდი რაც არის, შემოგვა გუცხოეთი და ვაჩენე გადამუშავება შემდეგ ხდება ადგილზე. წარმატება ნორმალურია, კიდე მეტი შეგვიძლია, ბაზარი უფრო მეტი რო კონდეს და თოში საშუალოდ 100 ტონა ქაღალდის გადამუშავებას ვახერხებ 100 ტონა, ну არ არის პატარა ციფრი, საკმაოდ კარგი ციფრია. ვაწარმოებთ, რაც რეული სახეობები არსებობს ერთადად, ყველა სახეობას ვაწარმოებთ, დაწყებითი კლასების რეულსაც ვაწარმოებთ, თხელ რეულებსაც 12 ბურცლიანსაც, 48 ბურცლიანს და უთოთეგზე მიდრიან რეულებს ვაწარმოებთ, ასევე 40 ბურცლიან რეულებსაც ვაწარმოებთ, ცოტა პატარა რეულები. ყველა სახეობას ვაწარმოებთ თითქმის რეულების. აბსოლუტურად რაც არსებობს სკოლისტვის და სტუდენტებისთვის. ქართული რეულის რეალიზაცია საქართველოს ფარგლებში ხდება, ну, ცნობილი ფირმა ვართ, უკვე გვიცნობენ. ჩვენ ხარის ინც ამ სფეროში არის, იცნობს ის სადისტრიბუციო კომპანიები და საუბრის საკანცელარიო მაღაზიები და ჩვენ ვცდილობთ, რომ ხარისხით კონდეს უფრო კარგი ხარისხი, ვიდრე შემოტანილ პროდუქციას და ამიტომ, რა ვიცი, გავდივართ ფონს. ამ პუჩი ჩვენი სტრატეგია ამართლებს. საშუალო ფასები, ну, ეგეც ცოტა მეძლეულის გამო რაღაც ნაწილში კურსეც არის მიმული რაღაც ნაწილში და ამიტომ საშუალოდ, ну, რა ვიცი, სანამ ჩვენ დავიწყებდით ამის გამომუშავებას, აი 50 ბურცლიანი, სადაც 60 თეთრი იყო ბაზარზე. შემდეგ ჩვენ რო გამოვჭრით ბაზარზე 50-55 თეთრი გაჩნდა. წელს მოგავალთ ჰიპერმარკეტებში 55 თეთრად იყიდებოდა. აი წარმოდობი და გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია სხვა ბაზრებსაც გადავწვდეთ. დაფშილოთ როგორ არის და ჩვენი საბოლოო მიზანი ეგ არის, რომ ექსპორტზეც გავიტანოთ და მეზობელ ჩვენ სამხრეთთან კონდა მოლაპარაკება, მაგრამ ახლა ისე ზუსტად ჩამოვიდა, წელს მოესრება თუ არა, შეიძლება წელს აღარ მოესმოს როგორც სასწავლო სეზონისთვის. გაიცა დიდი იმედი გვაქვს, რომ მეტი სამხრეთ და კარგად იქნება ყველაფერი, შეიძლება იქნება, გაიცა ვწდილობთ, რომ ექსპორტზეც გავიდეთ.